უცხოეთის მთავარი ამბები ომის სირიაში. დღეს მეამბოხეებმა სირიაში სამთავრობო არმიის კოლონა გაანადგურეს და ქალაქ ილდიბთან გაიმყარეს პოზიციები. არეულობა და სროლა არ წყდება დამასკოშიც, რასაც დღეს გაეროს დამკვირვებელთა სასტუმროსთან ძლიერი აფეთქება დაემატა. მეამბოხე და ხელში მოხვედრილი ასადის არმიის ოფიცრის კადრებს როიტერი ავრცელებს. შეიარაღებული ძალების კაპიტანი საკანალიზაციო ჭაში იმალებოდა. სამთავრობო არმიის 4 ტანკისგან შემდგარი კოლონა ქალაქ ილდიბიდან ბაბალხავას მიმართულებით იმ დროს მოძრაობდა, როდესაც მეამბოხეებმა ტანკს საწინააღმდეგო იარაღიდან ცეცხლი გასცეს. ერთი წყალობით სამი ტანკი გავანადგურეთ, ერთი კი ხელს ჩავიგდეთ. ის ახლა სირიის განმანთავისუფლებელი არმიის საკუთრებაა. იცოდეს ბაშარ ასადმა, რომ რაკეტებიც არ უნდა გამოიყენოს, წინააღმდეგობას მაინც ვერ დაძლევს. მორიგი აფეთქება დამასკოში გაეროს დამკვირვებელთა სასტუმროსთან საწვამზიდი მანქანა აფეთქდა. დაჭრილია სამი ადამიანი. მომხდარი დაგმო სირიის საგარეო საქმეთა სამინისტრომ. დამასკო გაეროს ტერორისტების წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებს. ტერორიზმი უნდა შევაჩეროთ, საერთაშორისო საზოგადოება ტერორისტებს უნდა ებრძოდეს. უნდა გავერთიანდეთ, ახლა მთავარი ამოცანაა გაეროს დამკვირვებლები დავიცვათ. სირიის კრიზისზე მეორე დღეა მსჯელობენ ქალაქ მექაში. საუდის არაბეთში 57 ქვეყნის დელეგაციაა ჩასული. ლიდერები შეთანხმდნენ, რომ ისლამური თანამშრომლობის ორგანიზაციაში სირიის ადგილი აღარ არის. ომი გამოუცხადოთ იაპონიასაც. რადიკალური მოწოდება დღეს პეკინში საპროტესტო აქციაზე გაისმა. მეორე მსოფლიო ომში იაპონიის დამარცხების 67 წლისთავზე ჩინელებმა იაპონიასთან ტერიტორიული დავა გაიხსენეს. ერთდროულად ორი საპროტესტო დემონსტრაცია იაპონიის წინააღმდეგ. ძირს იაპონური მილიტარიზმი. ამ ლოზუნგით პეკინსა და ტაიპეიში ტოკიოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებთან საპროტესტო დემონსტრაციები გაიმართა. იაპონიასთან სადაო დიაოის კუნძულების დაცვის ფედერაციამ პეკინში გამართულ აქციაზე ტოკიოს წინააღმდეგ ომი მოითხოვა. ჩინეთის რიუკიუს და დიაოის კუნძულების ოკუპაციის შემდეგ იაპონიას ახლა აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში ტერიტორიების მიტაცება სურს. იაპონია მონსტრი, ეშმაკი და მხეცი, ამიტომაც უნდა გავანადგუროთ. ამით ჩინელებს დავიცავთ. მოუწოდებთ ჩვენს ხელისუფლებას იაპონიას ომი გამოუცხადოს. დავიბრუნოთ კუნძულები, გავამართრახოთ მოღალატეები და გავაუქმოთ ჩინეთ-იაპონიის ხელშეკრულება აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვის შესახებ. უფრო რბილი განცხადებები გაკეთდა ტაივანში. როიტერის ინფორმაციით, იაპონიის წარმომადგენლობასთან შეკრებილი 100 მომიტინგე სადავო კუნძულების ტაივანისთვის გადაცემას ითხოვს. სამწუხაროდ ძალიან სუსტი მთავრობა ყავს. აქციის გარდა სხვა აღარაფერი დაგვჩენია. ჩვენი ჯგუფი ძალიან პატარაა, მაგრამ გვინდა ხმამაღლა თქვათ, რომ თუ ჩვენს მოთხოვნებს არ გაითვალისწინებენ, ტაივანი გაქრება. იაპონურად სენკაკუს, ჩინურად კი დიაოის დაუსახლებელ კუნძულებზე ნავთობისა და გაზის დიდი მარაგია. გარშემო ზღვა კი თევზით ამდიდარი. სიტუაცია მაშემდეგ დაიძაბა, რაც გასულთვის იაპონიის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ტოკიო კერძო მესაკუთრისგან კუნძულების შესყიდვას აპირებს. 2008 წელს იაპონია და ჩინეთი შეთანხმდნენ, რომ სადაო ტერიტორიაზე გაზის ჭაბურღილებს ერთობლივად აითვისებდნენ, მაგრამ მოლაპარაკება 2010 წელს შეიშალა. იაპონიამ ჩინეთი გაზის უკანონო მოპოვებაში დაადანაშაულა. ამერიკის დაზვერვის ყოფილი თანამშრომლები ბარაკ ობამას წინააღმდეგ მედია კამპანიას იწყებენ. ისინი პრეზიდენტ ბინ ლადენის ლიკვიდაციის ტრაბახში და საიდუმლო ინფორმაციის გადინებაში სდებენ ბრალს. 22-წუთიანი ფილმი, რომლის პრემიერას 15 აგვისტოს იგეგმება, ობამას კრიტიკაზეა აგებული. თეთრი სახლი ამგვარბალდებებს უარყოფს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიაჩნიათ, რომ წამოწყებული კამპანია პოლიტიკური ხასიათისაა.